Cărți municipalitate Sopel Cheltubni Sajaro Scola și proiect Ismețnire bis popularizația gam obhastam de bare scole și parcle și șehodra gaim arta romlis mizani scolis mostaule și mețnire bis fada scodarki și sahep snobire bis amahleba. Conisie bis parcle și mim din arețlis pirveli imnisis chatulit dagigmilia sa cartulos ocupirebul teritorie ptan de bare at scola și cartuli mețnire bis cartuli mețnire bis viziti antropologii paleonologii sa da arheologii și să aibă interactivuri lecții bicișase tare plat. Proiectul Tbilisi სახელმწიფო უნივერსიტეტის ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკის ორგანიზებითა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. Proiecte mecenerebis popularizatia gamqop khastan debare skolebshi dafinansebuli aris ganatlebisa da mecenerebis saministros mecenerebis popularizatsiis programis mier da am programis dafinansebisvis kutsinaris skolisa did madlobas uqti mecenerebisa da ganatlebis saministros ministris moadgiles kalbaton Nunu Mitskevits da ushualot programis koordinators kalbaton Tatia Mtvarelidzes proiektis parglebshi chveni ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანამშრომლებთან თანამშრომლობის შედეგად მოივლის 10 გამყოფ ხაზთან მდებარე სკოლას 5 გორის რაიონში და 5 უკვე ზუგდიდის რაიონში. აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჩვენ დავიწყეთ ასე ვთქვათ 10 სკოლაში გასვლა 23 მაისიდან დავამთავრებთ მაისის ბოლოს. Მიზანი არის ამ პროექტის მეცნიერების პოპულარიზაცია დამამთავრებელი კლასებისთვის, რათა მათ ასე თუ ისე გაუადვილდეთ არჩევანის გაკეთება და რაც შეიძლება ამით ვცდილობთ რაც შეიძლება მეტი მოსწავლე მოვიზიდოთ მეცნიერებაში. Გარდა ამისა, მსგავსი პროექტი ჩვენ გვქონდა ისევ განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს დაფინანსებით, ამ დრო შემსრულებელი გახლდით მე და ვიმყოფებოდით ლექციები ჩავატარეთ მოსწავლეთ არასრულწლოვანთა პენიტენციურ დაწესებულებებში, სადაც ძალიან კარგი გამოხმაურება ჰპოვა ამ ლექციებმა, ძალიან დაინტერესდნენ ბავშვები და საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია აღნიშნულმა ლექციებმა. Ამიტომ ვცდილობთ, რომ უკვე სკოლის მოსწავლეებშიც და კონკრეტულ შემთხვევაში საზღვისპირა სკოლებშიც გამყოფ ხაზთან მდებარე სკოლებშიც იგივე მეთოდით მოვახდინოთ ამ სამი დარგის პალინოლოგიის, არქეოლოგიის და ანთროპოლოგიის პოპულარიზაცია. Ძალიან მომეწონა დღევანდელი შეხვედრა, ძალიან ინფორმაციული იყო. ყველა მომხსენებელი ძალიან საინტერესო საუბრობდა და თვითონ ინფორმაცია, რომელიც მოგვატოთ ასევე იყო ძალიან ინფორმაციული და საინტერესო. Ძალიან საინტერესო რაღაცებს იკვლევენ. Სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ დღეს მიღებული ინფორმაცია მომავალში გამომადგება, რადგან ვაპირებ, რომ ჩემი მომავალი პროფესია ბიოლოგიას დაუკავშირო.